დღეს ჩვენ ვართ ჰოლანდია, ნორვეგიაზე, კრუიფ არენაზე და შევადარებთ. თუ რა განსხვავება ყველაზე იაფიან და ყველაზე ძვირიან ბილეთებს შორის? მე ძვირიანს დავждდები, რა თქმა უნდა. პირველ რიგში ტუალეტი გვაქვს ძალიან ცუდი. ეს რა განსხვავება? აი აქ ვიწევს. VIP is here. Yes, VIP. რა თქმა უნდა. სკოლაში მეძახნი VIP-ს. შესვლისას გვიწევს ძალიან დიდი რიგი. რიგში მაინც გევართ, ალბათ რიგში გევართ, არ ვიცი რატო. რიგი ჩვენ გვეხება. ესეთი ესკალატორი გვაქვს. აქედან ჩანს ესე ხედი. ესკალატორი გვემსახურება, კონკრეტულად ჩვენ ჩვენს ესკალატორი. ამით ავდივართ ჩვენ, მათე შენ ცოტა ხარ, არ ვიცი, 10 ხარ? კვებოს რაც შეეხება მშვენიერი ეკრანზე შეუკვეთავთ და აქედან ავიღებთ. აუ, რამე ხო არ გავაყოლოთ საჭმელი? აუ, VIP-ში ვართ. ესეთი კერძი მოგვივიდა, გასუნჯე. 6 და 7. ესე ღარიბულა და უბრალოდ ჭამთ რა. ჩვენი ადგილი გამოიყურება ესე. მაინდა-მაინც კარგად არ გამოიყურება, მაგრამ Hello, VIP here? Skybox. ეს ხო და VIP? ანუ ძალიან უბრალო ხალხში ვართ, შემთხვევით მოხვედრები, ძალიან სიღარიბეში ვართ, სად არის VIP? გასწავათ. არ შემეხო ბოდიში VIP ვარ. მეორე ლიფტი უკვე, მეორე ესკალატორი. ცოტა დავიღალე. ესკალატორი მღლის ზოგადად. Skyroom, Skybox. მიგვაცილებენ ეხა. ვაფშე რა. სუფრა გაშლილია. მე მინდა ეხა ამ ჭიქით. აი ეს ხო ყოფილი. მათი შევშევ მათ. ძალიან გემრიელია მომწონს ზოგადად, მე ფანი ვარ ის. ესე ძალიან გემრიელია, ძალიან მიმასება. ადგილსაც შეეხება, კედელზე ვარ მიბმული. ესეთ ხედი. რბილია, ძალიან ძვირი სკოლა. 7ჯერ ძვირი ყიდა დაახლოებით. ძვირიანი ვიდრე იაფიანი და მე მგონი გაიმარჯვა, თქვენ რას ფიქრობთ, ვინ გაიმარჯვა? იაფიანმა, ძვირიანმა?